Sigi, sakme, sakit kete var, galavar iskola, skola mı skola, başını uz, galavar iskola da. Am bolu kuyraşı, asıl kodu, bolu kreçü, kuyra, dansa kutrubit, хмеби модис муставлебис зогет шоглебиса да дром титус да ис скола лекуреба да титус убиребен да мецац кетквет хо да рагац мериас унда оту рагац მე გეუბნები უბრალოდ აი ამ ხმებს და მინდა გადმოგცე თქვენ. აბა თქვენ გეიგებთ, და მე პირველად გავიდე გუშინ წე. მე გაოცებული ვიყავი და უბრალოდ თუ რამე და მომისმინეთ ჩანდაკონ. მე იმას ვარ რომ მე შორია. არა მნიშვნელობა და სხვადასხვის ეუბნები არა რუჩი ვიგო ვარქვი მაგსაგეთ. რომ თქოს და ზოგი ბავშვი ნაბადაში ვუ გაგანაწილებდო რა. სხვადასხვა ქალაქის სხვადასხვა სკოლებში და იმედია ისტორია. იმედია ისტორია არ მომსულა. იმედია ისტორია მე ამას არ მომხვარ. რაღაც პოლიტიკური რაღაცისთვის ყველა ქალაქელები ვარ და ქალაქზე ვსაუბრობდი ცოტა ხნის წინაც ახლა და სულ მაგაზე ვსაუბრობ. არანაირი პოლიტიკური რაღაც ფულები და რაღაცა რაც არა დროს მიკადრია. მე უბრალოდ გეუბნები რომ წინა ხელისუფლებაში გაცა უფრო გაქვთ მეტი ინფორმაცია იმედივარს ხო ამ კუთხით მაინც და მოიკითხე მაიკითხე არ დღეს ამას ვიკითხე ხო სამი მისროს მიეწვიდა და სამი მისრო ვერ გაგედებს მისთვის რა ყოველას გარდახურავდა არ შეუჭედა იმედია არა ის საკამათოა ოლეგ უბრალოდ და ზღვის მისმის გეუბნება ხო არ არის არა შეიძლება იმას არა უდა და სამი კალი ერთად გეუბნები Ага, მეტი არაფერი.